დღის ამბების სპეციალურ გამოშვებას უყურებთ მე ეკანოზაძე ვარ და ჩემს კოლეგებთან ერთად გიყვებით რა ხდება ჩვენს ირგვლივ პანდემიის პირობებში. Ძლიერი სოფელი პირდაპირ ნიშნავს ძლიერ სახელმწიფოს. ფერმერები კი რომელთაც აქვთ დარეგისტრირებული მიწა 1 ჰექტარზე 200 ლარიან დახმარებას მიიღებენ. ეს განცხადება საქართველოს პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ სოფლის მეურნეობის განვითარების გეგმის პრეზენტაციაზე გუშინ გააკეთა. თუმცა დახმარების მიღებამდე ბორჯომში სოფელ მზეთამზის მოსახლეობას მიწების დამუშავების პრობლემა აქვს, დაგვიანებული ტექნიკა, გაზრდილი გადასახადი და აუთვისებელი მიწები. ადგილობრივები შეღავათებს და დახმარებას ითხოვენ. ბორჯომის მუნიციპალიტეტის სხვა სოფლებისგან განსხვავებით სოფელი მზეთამზე უხვის ახნავს 1000 მიწებით გამოირჩევა. ადგილობრივების უმრავლესობა სოფლის მეურნეობით არის დაკავებული. კორონავირუსის პანდემიის პირობებში მიწების დამუშავება განსაკუთრებით აქტიურად მიმდინარეობს. ადგილობრივები ცდილობენ მეტი მიწა დაამუშავონ და აითვისონ. მიწა ყველა საგვაგი და ყველა ამუშავებს, მაგრამ ეხლა მე რასაც უყურებ, მართლა იმ შიშის პროცესში მიამატეს რა შეძლების დაგვარად ვისაც რის საშუალება და რა შეძლებაც არის, მართლა ყველა აი მე ჩემი თამადობითაც ვიტყვი რომ ვცდილობ მეტი გავაკეთო რაღაცა. ეს გამოცდილება რაც მქონდა ამ რამოდენიმე თვის განმავლობაში, ხო, ამან ხალხი ჭკუაზე და აზრზე მოიყვანა. და რომ სოფლის გარეშე მართლა ცხოვრება არ არის მარტივი და მარტო ქალაქზე არ უნდა ვიყო ჩამოკონციალებულები, მიხვდნენ რომ ჯობიას ნატურალური საკუთარი ნატურალური პროდუქცია მოიღო ხვალზე რომ კიდევ მსგავსი რაღაცა გართულებები იყოს, მზად იყო ამ მდგომარეობისათვის. მოსახლეობას მიწების დამუშავებაში ხელი უამინდობამ შეუშალა. ადგილობრივები ამბობენ, რომ გარდა ამინდისა სოფელში ტექნიკა გვიან მიიყვანეს. მოსახლეობა გაზრდილ საფასურზეც საუბრობს, რომელიც კერძო ტრაქტორს უნდა გადაუხადონ. ტრაქტორი უფასო იქნება მოხნაო და ფასი დაადეს. და ხალხს საშუალება არ აქვს 2 ლარი თუ 2.5 არის მიას მოხნა რა 1 მიასელის ფული საიდან? შემოსავალი არ არის, უმუშევრობა არის, პენსიები არ არის ოჯახში. ყველაზე გვიან აქ უნდა მოვიდეთ ჩვენ სოფელში ტექნიკა მოსახნავად. მოდის და 3 ლარი ვაუჩერები თქვენს დავარიგებთ და არც ვაუჩერი მოგვიტანეს არაფერი. 3 ლარს ვიხდით მოსახლეობა მიასედის მოხნაზე. ვერ ვამუშავებთ. ეხლა მოვიდა ტრაქტორები. სალიარკა ვიყიდე ფული აღარ მაქვს. არ მინდა თქვენი სალიარკაიო მეო, ჩემი უნდა ჩავასხავ. ვის მივყიდო ეხლა სალიარკა რომ მოხნათ მაგით. მაისი გავიდა. ივნისის ბოლოს რო კარტოფილს ჩაყრი მიწაში და ლობიოს ის აღარ მოვაქარი მთა. დაგვრჩება თოხის ტარი მე. სოფელში წლების წინ ერთ-ერთი პროექტის ფარგლებში 12 ჰექტარზე ხორბალი დათესეს. მარცვლეული კულტურის მოყვანამ გაამართლა და 40-მდე ოჯახს დიდი შეღავათი მისცა. ამიტომ აქაურებს ხორბლის მოყვანის სურვილი ისევ აქვთ. ხორბალიც გვინდა რომ დავთესოთ, არანაირი საშუალება მაგისი არა გვაქვს. ყველაზე მეტად სოფელს ჭირდება ეს რომ ხორბალი მოვიყვანოთ. რა ვიცი, აბა თუ ვინმე რამეს დაგვეხმარება და რაღაცა კეთილი თვალით გადმოგვხედავს, მადლობის მეტი არაფერი არ გვეთქმის. ხორბალზე თუ შეგვიწყობს ვინმე ხელს რომ ხორბალი დავთესოთ, ძალიან გვინდა. ხორსაც გაზდი, ქათამსაც გაზდი, პლუს ქვილში გვეხარჯება ყველაზე დიდი ფული და თანხა. ამ დაუსაქმებელ ხო, და რითი ვიყიდო, ვერ ყიდო, ვეც ქათამს ყიდულობ თერაპის. ხელისუფლებასაც მიმართა და თუ ვინმე არის მეცენატი, რომ ერთჯერადად დაგვეხმარონ, რომ დაახლოებით შემეძლია ხმე სოფლის დავათესინო 70 ჰექტარი ხორბალი, რაც ნიშნავს 280 ტონა ხორბლის აღებას მომავალ წლისთვის. სოფელში არც სარწყავი არხი აქვთ. ადგილობრივები ამბობენ, რომ მზეთამზე სოფლის მეურნეობის განვითარების კუთხით დიდი პოტენციალი აქვს, მაგრამ მათი სოფლის მიმართ ინტერესი ნაკლებია. მზეთამზეში ჩვენი გადამღები ჯგუფი გუშინ იმყოფებოდა, ვიდრე მთავრობა სოფლის მეურნეობის სტიმულირების ანტიკრიზისულ გეგმას წარადგენდა. დღეს კი ჩვენმა ჟურნალისტმა ნინო ვართაპეტიანმა ბორჯომის კიდევ 4 სოფელი მოიარა: საკირე, ტაძრისი, დვირი და დგვარი და ადგილობრივების შეფასებები მოისმინა მთავრობის შეთავაზებაზე. რეალურად სოფლად მცხოვრებთა დიდმა ნაწილმა არ იცის კონკრეტულად როგორ უნდა ისარგებლონ მთავრობის დახმარებით. გვარში მცხოვრებ თამაზ გოგოლაძეს 1 ჰექტრამდე მიწის ნაკვეთი აქვს, სადაც ძირითადად კარტოფილი, ლობიო, შვრია და ქერი მოჰყავს. აღებული შემოსავლით კვებავს 5 სულიან ოჯახს. მიწათმოქმედება მათთვის შემოსავლის ერთ-ერთი წყაროა. ფერმერმა არ იცის შეეხება თუ არა სახელმწიფოს დახმარება, რომელიც გულისხმობს 1 ჰექტარ ფართობზე 200 ლარს და 150 ლიტრი დიზელის საწვავის შეღავათიან ფასში შეძენას. და მთავრობის ამ განცხადების შესახებ ინფორმირებულიც არ იყო. სოფელში, რომელიც ბორჯომიდან
კუნძულიდან 28 კილომეტრში მდებარეობს და აქვს მაღალმთიანი დასახლების სტატუსი, 55-მდე მუდმივად მცხოვრები ოჯახია. თითოეულ მათგანს 1 ჰექტრამდე აქვს მიწის ნაკვეთი. არ მომისმენია, მაგრამ თითო გექტარი მიწა ყველას აქ მაცხოვრებელსა და ვამუშავებთ და რა ვიცი, ზოგს უჭირს არ აქვს იმის საშუალება დაამუშავოს. შედარებით მცირე მიწიანია ტაძრისი, რომელიც მტგვარის მიმდებარე სოფელია. მაღალმთიან ზონაში ძირითადად კარტოფილი მოჰყავთ, ასევე ლობიო, სიმინდი და ის მოსავალი, რაც ამ მხარეში მოდის. მიწის ნაკვეთების ფართობები კი ადგილობრივების თქმით არათუ აღემატება 1 ჰექტარს, არამედ უფრო ნაკლებია. პრემიერ-მინისტრის განცხადება აქ ზოგიერთმა მოისმინა, თუმცა შეეხება თუ არა რაიმე ბენეფიტი მის ოჯახს არ იცის. საწვავს მიიღებსო და 200 ლარით დახმარებასო ჰექტარზეო და კი უსმინეთ, მაგრამ ჩვენი სოფელი საერთოდ მცირე მიწიანია. როცა მიწები დარიგდა 80 მიასედი დარიგდა. ავიცი ჩვენ სოფელში შეეხება თუ არა, სხვა თუ არაფერი იმას მაინც იყიდიან ხალხი ჰერბიციდებს რო შეიტანონ. თითქმის იდენტური მდგომარეობაა საკირეშიც, რომელიც ტაძრის სისტემში შემავალი სოფელია. ადგილობრივი მოსახლეობა ამბობს, რომ სახელმწიფო დახმარება სავარაუდოდ მათ არ შეეხებათ, რადგან მიწის ნაკვეთის ფართობი 1 ჰექტართან მიახლოებულიც კი არ არის. მაღალმთიან სოფელში ძირითადი მოსავალი კარტოფილი, ლობიო და სიმინდია. ფერმერები ამბობენ, რომ დახმარება ყველაზე მეტად მცირე მიწიან სოფლის მოსახლეობას სჭირდება, რომ შეძლონ მიწაზე მუშაობა და საარსებოდ მიიღონ მოსავალი. ჩვენ არ ამგონია შეგვეხოს. არ არის ახლა ისეთი დიდი მასშტაბური ფართობები, რომ გექტრები ხონდეს გადაჭიმული და ყველა ოჯახს აქვს 50-60 მიასედი ნაკვეთი. წესითო უნდა დაგვეხმარონ შევიძენდი სათესმე კარტოფილს. არა მაქვს ახლა ფაქტიურად სხვა ნაკვეთიც რო დავთესო აღარა მაქვს კარტოფილი. ამ სამი სოფლის მიმდებარედაა დვირი, რომელიც მოსახლეობის სიმრავლით გამოირჩევა, თუმცა მიწის ნაკვეთების დიდი ფართობებით ვერა. მაღალმთიან სოფელშიც პრემიერ-მინისტრის განცხადების შესახებ ნაწილი ინფორმირებულია, ზოგიერთი კი არა. რამდენად შეეხებათ სახელმწიფოს დახმარება ადგილობრივ ფერმერებს, მათთვისაც უცნობია. ეზოში მაგ ამაზე პატარა 4 მიასედი. ჰექტარი ფართობის აქვს ვინმე სოფელში? ეს ვარიანტია რა, ეს ამდენი აქვს ხალხი. როგი ამსახურია. თითოეული ფერმერი, რომელსაც აქვს დარეგისტრირებული მიწა, 1 ჰექტარზე მიიღებს დახმარებას სახელმწიფოსგან 200 ლარის სუბსიდირებით. ასევე 1 ლარით იაფად შეიძენს დიზელს და გათავისუფლდება სამელიორაციო გადასახადისგან. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა გიორგი გახარიამ გუშინ 12 მაისს განაცხადა. მთავრობის მეთაურის განმარტებით ანტიკრიზისული გეგმის მიხედვით ზრუნვა სოფელზე და ფერმერებზე ქვეყნის მასშტაბით ბენეფიტი შეეხება 200,000 ფერმერს და სრული ბიუჯეტი 300 მილიონი ლარი იქნება. ფერმერებმა დახმარების მიზნით სოფლის მეურნეობის სამინისტროს ქვედა ნაყოფებს 20 მაისიდან უნდა მიმართონ, თუმცა ადგილობრივ შესაბამის სამსახურს ამ დრომდე დეტალური ინფორმაცია არ აქვს. ბორჯომის მუნიციპალიტეტში დაახლოებით 6,000 მცირე და 400 მსხვილი ფერმერია რეგისტრირებული, თუმცა ვინ მიიღებს სახელმწიფოს დახმარებას და ვინ არა, ამ ეტაპზე ცნობილი არ არის. სტუმართან ერთად ვაგრძელებთ თემის განხილვას. ხათუნა გრიგალაშვილი გვერდება ბორჯომის მუნიციპალიტეტის სოფელჭობის ხევიდან, სათბურის მფლობელი და ვისაუბრებთ სოფლის მეურნეობაში ჩართული ადამიანების გამოწვევებზე და იმაზე თუ რა შეღავათებს ელიან ამ სფეროში ჩართული ადამიანები მთავრობის ანტიკრიზისული გეგმიდან. მოგესალმებით ქალბატონო ხათუნა. მადლობა რომ გვიზიარებთ თქვენს მოსაზრებებს. გუშინ მთავრობამ სოფლის მეურნეობაზე ორიენტირებული ანტიკრიზისული გეგმა წარმოადგინა. თქვენ და თქვენს ბიზნესს რა ფორმით შეეხო ეს გეგმა და რა შეღავათებს ელოდებით? ანუ თუ ელოდებით კონკრეტულ შეღავათებს ამ გეგმის გაცხადების შემდეგ? ჩვენ აქამდე არ მიგვიღია არანაირი დახმარება არავისგან, არც მუნიციპალიტეტისგან არანაირი დახმარება არ მიგვიღია, მით უმეტეს მივმართეთ ბევრჯერ, მაგრამ სოფლის მეურნეობაზე არანაირი დახმარება არ იყო, მით უმეტეს სათბური, მე მგონი ბორჯომის მუნიციპალიტეტში მარტო ჩვენ გვაქვს ფიქრობდით გაფართოებას, მაგრამ ამ ხრივაც არავინ არ დაგვეხმარა. ფიქრობდი მოსახლეობის დასაქმება მინდოდა სოფლის მოსახლეობის, მაგრამ არანაირი ხელი არავინ არ გამოვიწოდა. ეხლა პრემიერ-მინისტრმა გამოსცა განკარგულება, რომ დაეხმარებოდა სოფელში გლეხს. ჩვენ აქამდე არ ვიყავით ფერმერები დარეგისტრირებული და ამიტომ არანაირი შეღავათებით არ გვისარგებლია.
მით უმეტეს ამ პანდემიის დროს ძალიან დავზარალდით, მე და ჩემმა მეუღლემ დავკარგეთ სამსახური, ვეღარ ვმუშაობთ, ვართ თვითდასაქმებული, არც ამისი არანაირი საბუთი ჩვენ არ გქონია. და ამიტომ ყველანაირად გამოდივართ დაზარალებულები. ანუ გამოდის რომ თქვენ ამ გეგმით, ანუ მთავრობის მიერ შემოთავაზებული არაერთი თქვათ გეგმით, რომელიც ამ პანდემიის პერიოდში ბოლო 1 თვის განმავლობაში არაერთხელ მოვისმინეთ, თქვენ ვერც ერთი შეღავათით ვერ სარგებლობთ? არანაირი შეღავათი არ შეგხვევია, ვისარგებლებ თქვენი ეთერით და ბორჯომის მკვიდრ სალომე აბურეძეს ძალიან დიდ მადლობას მოვახსენებ. ძალიან არის ჩართული, სულ გამოწვევს, სულ მოდის, ძალიან დაინტერესებულია ჩვენი სასათბურე მეურნეობით და დაგვეხმარა არის USAID-ის პროგრამა, ესეთი პროექტი ზრდა, რაშიც მონაწილეობა გვაქვს მიღებული და გავიმარჯვეთ, მაგრამ ამ პანდემიის პერიოდში საშენი მასალები ვერ მოვიტანეთ, ვერანაირად გზები იყო ჩაკეტილი. და ამიტომ ვერ შევძელით სათბურის. ეხლა უკვე ხარჯებთანაც დაკავშირებულია ძალიან დიდ ხარჯებთან და მოგეხსენებათ ამ პანდემიის დროს ყველანაირი ხარჯი და ყველანაირი რესურსი ამოწურეთ და მაგიტომ ეს არის არასამთავრობო სექტორის დახმარება, ხო? რაზეც თქვენ ახლა საუბრობთ. არასამთავრობო სექტორთანაც მქონდა არის ბორჯომში საკონსულტაციო ცენტრი, მოდიან გვამოწმებენ, ძალიან მოსწონთ, მაგრამ ყველანაირი დაპირება რჩება დაპირებად. არანაირი დახმარება ჩვენ მაგათგან არ მიღია, უბრალოდ ნახულობენ და მიდიან. ყველა ეხლა ამ წელს მაგალითად 500 ლარის ჩითილი მოვიტანე და მოხდა ისე, რომ ყინვებმა გამიფუჭა, გამეყინა ნაყოფი და ჩავაყენე ეგენის საქმის კურსში და მითხრეს, რომ წინდა უნდა შეგეთყობინებინათ, რომ ჩითილი გაგიფუჭდათ ეხლა და წინდა რა ვიცოდით ეხლა ჩვენ ჩითილი რო გაგვეყინებოდა, არც ჩვენ არ მოველოდებოდით და ხელმეორეც მოგიხდა ჩითილის შეძენა. გამგეობიდანაც არანაირი დახმარება, მithumetes იციან, ყველა საქმის კურსში არიან ჩაყენებული, რომ ჩვენა გვაქვს, მინდოდა ჰაერის ვენტილაცია გამაგრილებელი მიმართე მაგათ, მაგრამ გითხრეს, რომ აი წინამორბედი მერი რომელიც ყავდა, მაშინ ვიყავი და გითხრეს, რომ სოფლის მეურნეობაზე გამგეობას მუნიციპალიტეტს არანაირი დახმარება არ აქვს. დიახ, ერთია რომ მუნიციპალიტეტი სოფლის მეურნეობას ადგილობრივ დონეზე და ადგილობრივი ბიუჯეტიდან ვერ ეხმარება, თუმცა ამ შემთხვევაში საუბარია უკვე ცენტრალურ დონეზე დახმარებისგან, პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებით და მთავრობის გადაწყვეტილებით გაცხადდა გუშინ ანტიკრიზისული გეგმა სოფლის მეურნეობის სტიმულირების. აი ამ გეგმიდან თქვენ კონკრეტულად რა გაიგეთ, ანუ თქვენზე რა იმოქმედებს, თუ არის რომელიმე პუნქტი, რომელიც კონკრეტულად თქვენ საქმიანობაზე აისახება და თქვენ დაგეხმარება თქვენი ბიზნესის წარმოებაში. კი ბატონო, ეს რაღაცა მინდა რომ თქვა და გაიგოს ყველამ, რომ არის კი შემუშავებული ანტიკრიზისული გეგმა, მაგრამ ისია გლეხისთვის ყველანაირად გართულებული ყველაფერი, რომ გლეხი იმდენი საფეხურია გასავლელი, რომ გლეხი იმდენს ვერ ახერხებს, რომ ამდენი და ძალიან გაუგებარი ენაზეც არის, გლეხისთვის მიუწვდომელ ენაზეა ეს ყველაფერი და გლეხი ამას ვერ გებულობს და თან იმდენი საფეხურები უნდა გაიაროს, რომ უკვე ფიქრობს, რომ მოდი თავს დავანებებ და რითიც შემეძლია ჩემო ასე ბიზნესი იქნება თუ რაღაცა მე თვითონ იქნებ ვიცვალო და მოუვარო. ძალიან ბევრი საფეხურია გასავლელი, რასაც გლეხი ვერ ახერხებს. ეკი ზოგს ინტერნეტთან წვდომა არ აქვს, ზოგს ისეთი საფეხურებია, რომ გლეხი ნამდვილად და მე ესეთი რაღაცა მინდოდა, რომ ვთქვათ, გამგეობა მიცის თავის რაიონში, ვინ არის დაინტერესებული ბიზნესით, ვის აქვს ბიზნესი და რო იყოს თქვათ ბიუჯეტში დადებული თანხა, რომ აი ამ ოჯახს დავეხმაროთ რაღაცით, რომ აი ფიქრობს ეს ადამიანი აქვს ბიზნესი, უნდა გაფართოვება და იქნებ დავეხმაროთ რაღაცით. მე ესეთი გეგმა მექნებოდა, ესეთი შეთავაზება მექნებოდა. კი ახლა დავრეგისტრირდით ფერმერებად დღეიდან ყველანაირად შევავსებთ ყველა აპლიკაციას, მაგრამ რამდენად დაგვეხმარებიან და რამდენად მოვა ჩვენამდე ეს უკვე ნამდვილად არ ვიცით და ვერ გეტყვით. დიახ, ანუ თქვენთვის უფრო ხელმისაწვდომი იქნებოდა, რომ თქვათ ადგილობრივ დონეზე და ადგილობრივ თვითმმართველობასთან ქონოდათ შეხება და მათგან ეს პირდაპირი დახმარება და არა ვთქვათ ის რთული ბიუროკრატიული ბარიერების გადალახვა, რომელიც თან ახლავს ამ პროცესს და ამ დახმარებას. კიდევ ერთი საკითხი არის გუშინდელ
ანტიკრიზისულ გეგმაში კონკრეტულად სასათბურე მეურნეობების მოწყობა და არსებული სასათბურე მეურნეობების მოდერნიზაციისთვის გრანტის გაცემა და 50%-იანი თანადაფინანსება იგულისხმება. Აი ეს პუნქტი რამდენად შეიძლება თქვენს ბიზნესს წაადგეს და თუ აპირებთ რომ ისარგებლოთ ამ შეთავაზებით? კი, ყველანაირად ვფიქრობ, რომ ეს შეთავაზება მივიღოთ, იქნება რამენაირად ჩვენი ბიზნესი გავაფართოვოთ. ეხლა ამ კრიზისის პერიოდში ვერანაირ სახსრებს ვერ გამოვნახავთ, რომ რაღაცა გავაკეთოთ, მაგრამ ეს შეთავაზება ძალიან ხელსაყრელი იქნება გლეხისთვის. ჩვენ მაგალითად ეხლა მიწის დამუშავებიდან დაწყებული მცენარე სტრესი მიიღო, წამლებით ძალიან ბევრი მკურნალობა დაჭირდა, ძალიან რთული პერიოდი გამოვიარეთ, ძალიან რთული და ვფიქრობ, რომ კარგი შემოთავაზება იქნება, რა თქმა უნდა, კიდევ და კიდევ ერთ ვიმეორებ, თუ მოვა ეს გლეხამდე, ეს დახმარება თუ მოაღწევს გლეხამდე. თუ მოაღწევს, რა თქმა უნდა, კარგი იქნება. მე ზრდა პროექტში გამარჯვებული ვარ, კიდევ და კიდევ მადლობა სალომე აბულაძეს, როგორც ჩიტვიტკას. რა თქმა უნდა, თქვენ ტელევიზიას უდიდესი მადლობა. თქვენი სიუჟეტის მეშვეობით ჩვენ ძალიან პოპულარულები გავხდით და ქუჩაში ხალხი გრძნობდა და ძალიან მაგარი რეალიზაცია გაუკეთეთ ჩვენ მოსავალს. ძალიან უღმესი მადლობა. მე ძალიან მადლობელი ვარ. წარმატებებს გისურვებთ, რა თქმა უნდა. და კიდევ ერთი ბოლო კითხვა მაინტერესებს. აი თქვენს ირგვლივ არსებობენ ფერმერები, მცირემიწიანი გლეხები, ადამიანები, რომლებიც მეტნაკლებად მიწაზე არიან დამოკიდებული. მათი დამოკიდებულება როგორია? ანუ ამ პანდემიის პირობებში რა პრობლემები შეექმნათ და მოახერხეს თუ არა მიწების დამუშავება და იმ საქმიანობის განხორციელება, რაც სოფლის მეურნეობას უკავშირდება? აი წელს მაგალითად ძალიან დიდი პრობლემები შეიქმნა. ადრე შემოდიოდა ხოლმე მუნიციპალური ტრანსპორტი, ტრაქტორი, რაღაც ვაუჩერები გვირიგდებოდა ხოლმე ხალხს და მიწის დამუშავება არ გვიჭირდა ხოლმე. წელს ძალიან გართულდა ეს პროცესი, ხალხს ძალიან გაუჭირდა და კიდევ ვიმეორებ, ყველაფერი დაკავშირებულია პრობლემებთან, ფულთან, ფინანსებთან. რომ ხალხი არის ძალიან გაჭირვებული სოფელში, ჩვენც ყველანაირ ვიჭირვებთ ოჯახი, რომ ყველანაირად შევეცადოთ, რომ ეს მოსავალი მოვიყვანოთ, იქნებ რომ ეკოლოგიურად სუფთა არის ყველანაირად მოწესრიგებული, ძალიან დიდი მოწოდება აქვს და ვფიქრობ, რომ გლეხის მოსავალი ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი ბაზრისთვის და ვფიქრობ, რომ გლეხს უნდა დაეხმაროს მთავრობა და მუნიციპალიტეტი პირველ რიგში. ძალიან გაჭირდა წელს მიწების დამუშავება. ძალიან ბევრმა პროცენტმა ვერც დაამუშავა, ვერც შეძლო პანდემიის პირობებში ტრანსპორტი გადაადგილება ჭირდა და ვეხსენებათ ყველაფრის შეძენა სჭირდა. ანუ თქვენს მოსავალს რაც შეეხება, აი ეხლა რა ეტაპზე ხართ? დაამუშავეთ, დაიწყეთ ანუ საქმიანობა თუ გაჩერებულები ხართ თუ იმის შემდეგ რაც დაზარალდით, ხო? კი, დავზარალდი, მეორეთ მოვიტანე, გამიჭირდა, აი ამასაც გეტყვით, რომ გამგეობაში მივედი, რომ მინდოდა საშვირო, გამომეტანა მეორე პარტიის ჩითილი, რომ ჩამენაცვლებინა, მანდაც უარი გვითხრეს, უნდა ყოფილიყავით დარეგისტრირებული, რომ როგორმე შესულიყავით და გამოგვეტანა და დაველოდეთ ამ მის მოხსნას, გზებზე შეზღუდვების მოხსნას და მაშინ შევედით და გამოვიტანეთ. პომიდორი შედარებით კარგად არის ყვავილობის პერიოდშია, კითხვას გაუჭირდა ძალიან სტრესი ჰქონდა, მაგრამ უკეთესი არის და იგივე რაოდენობა, რაც მაქვს სასათბურე მეურნეობაში, ორჯერ მეტი რაოდენობა მაქვს გარეთა გრუნტზე, იქნება ეკოლოგიურად სუფთა და ყველანაირად ძალიან კარგი თვისებების და იმედია ჩვენი მოსახლეობა კმაყოფილი დაგრჩება. დიახ და ბარიერები ახსენეთ, ანუ ბევრი ბარიერის გადალახვა უწევს ცოტა საფეხურისო გლეხს და ამისთვის მათ რაღაც კონკრეტული უნარები, ინტერნეტთან წვდომა და ასე შემდეგ არ აქვს. ანუ თქვენ რამდენად შეძლებთ ამ ბარიერების გადალახვას, რომ ისარგებლოთ მთავრობის შემოთავაზებით? თქვით რომ დავრეგისტრირდითო დღესო და ეს რამდენად რთული პროცესი იყო თქვენთვის ან მარტივი? კი, ძალიან რთული პროცესი იყო, მაგრამ მეტნაკლებად უკვე ჩვენ გავერკვიეთ ყველაფერში, იმიტომ რომ სასათბურე მეურნეობა შარშან დავიწყეთ და ასე თუ ისე ინტერნეტთან წვდომა გვაქვს, ყველანაირად აგრონომები გვყავს ჩვენ, ყველანაირ შეკითხვებს იმათ უსმევთ, თუ რამე გაგვიჭირდა, თუ რამე პრობლემა გვაქვს, ვაგვარებთ აგრონომების მეშვეობით და ეს ყველა მარიცის და ამიტომ მოსახლეობა ძალიან შეწუხებულია ამ მხრიდან. ცოტა გაგვიადვილდებოდა კიდევ ეს შეზღუდვები რომ მოიხსნა, ეხლა უფრო გამოვედით ამ სტრესისგან და გამოვედით ცოტა გზების შეზღუდვის მიუხედავად, ცოტა
მოვიხედეთ რა ესეთნაირად ვართ, რომ უკვე მივაქცეთ ყურადღება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მკურნალობა დაჭირდა მცენარეს, რომ სტრესში იყო და მიუხედავად შეზღუდვებისა ძალიან ბევრი საფეხურის გადავლა მოგვიწდა, რამე მდგომარეობიდან გამოსულიყავით და ყველაფერი კარგად ყოფილიყო. ჯერჯერობით ყველაფერი მიტის ნორმალურად. ძალიან დიდი მადლობა რომ შემოგვიერთდით და ჩაგვერთეთ, მადლობა რომ გაგვიზიარეთ თქვენი გამოცდილება და ის გამოწვევები, რაც ამ პანდემიის პირობებში შეგექმნათ, დაგემშვიდობებით, მადლობა ჩართვისთვის. ნახვამდის მაყურებელს შევახსენებ, რომ ხათუნა გრიგალაშვილი სოფელ ჭობისხევიდან საუბრობდა სასათბურე მეურნეობის წარმომადგენელი იმ პრობლემებზე, რაც პანდემიის პირობებში შეექმნათ მცირე ფერმერებს. დროული თუ დაგვიანებული ყველასთვის თუ ერთეულებისთვის. სოფლის მეურნეობის ანტიკრიზისული გეგმა უნდა განვიხილოთ სტუმართან ერთად. ნუგზარ სუარიძე, აგროგარემო ტივის დირექტორი შემოგვიერთდა. მადლობა ნუგზარ სტუმრობისთვის. დღის ამბების გადამღები ჯგუფი ბორჯომის 4 სოფელში იყო, გუშინ კიდევ 1 სოფელში იმყოფებოდა. სოფლად მცხოვრები მოსახლეობის უმეტესობამ არ იცის კონკრეტულად რას გულისხმობს სოფლის მეურნეობაზე ორიენტირებული ანტიკრიზისული გეგმა და როგორ უნდა ისარგებლოს ამ გეგმით. მოდით მოკლედ და მარტივ ენაზე განმარტოთ მთავარი მიმართულებები ამ გეგმის და შემდეგ უკვე განვიხილოთ მათი მიზნობრიობა. მოგესალმები ეკა, დიდი მადლობა პირიქით სტუდიაში მიწვევისთვის და დიდი მადლობა იმისთვის, რომ ესე აქტიურად უთმობთ ეთერს მსგავს თემებს. კი ბატონო, ანუ რაც შემოგთავაზეს, პრინციპში ამ პროგრამაში არის სხვადასხვა კომპონენტები, ძალიან ბევრი კომპონენტია, რომელიც შეიძლება ფერმერს დაეხმაროს გარკვეულწილად რაღაც ასე ვთქვათ, თავის საქმიანობის შემსუბუქებაში თუ გარკვეული ფინანსური თუ მატერიალურ-ტექნიკური მხარდაჭერის მიღებაში. გააჩნია, ვთქვათ, რა საკითხებია თქვენ სოფლებში იმასთან დაკავშირებით, რა უფრო აინტერესებს მოსახლეობას. დიახ, ანუ ძირითადად მცირემიწიან გლეხებზე არის საუბარი, ბორჯომი არის მცირემიწიანი მუნიციპალიტეტი, შესაბამისად მოსახლეობამ პრინციპში პანდემიის პირობებში ეხლა დაიწყო იმ მიწების დამუშავება, რომლებიც აქამდე არ ქონდა დამუშავებული და მათთვის ეს დახმარება არის ძალიან მნიშვნელოვანი იმ შემთხვევაში თუ სწორად გაიგებენ რას გულისხმობს დახმარება. მათ შორის ის ნაწილი, სადაც საუბარია 0,25-დან 1 ჰექტრამდე მიწის ნაკვეთებზე, როგორც საწვავის სუბსიდირებას, ისე ვთქვათ კონკრეტული თანხის დარიცხვას ბარათებზე. აი ამ ნაწილს თუ განმარტავთ კონკრეტულად რას გულისხმობს? კი ბატონო, როგორც აქ თვითონ დადგენილებაშია გეგმაშია კომენტირებული, ან 0,25 ჰექტარიდან 100 ჰექტრამდე რეგისტრირებული მიწის მესაკუთრისთვის, აქ საუბარია რეგისტრირებული. მე ვიცი, რომ თქვენ და ისევე როგორც საქართველოშიც არის ზოგადად მიწების რეგისტრაციის პრობლემა, მაგრამ ეს უნდა იყოს რეგისტრირებული მიწის ნაკვეთი 0,25 ჰექტარიდან 1 ჰექტრამდე. სასოფლო სამეურნეო ფართობის მესაკუთრეები მიიღებენ ხვნის მომსახურების სუბსიდირებას. სასოფლო სამეურნეო საქონლისა და ხვნის მომსახურებას. თანადაფინანსებას საქონლისა და მომსახურების შეძენაზე სასუქები და მცენარეული დაცვის ქიმიური და ბიოლოგიური საშუალებები. ანუ ვიცი, რომ ბევრი ჩივის, რომ ვთქვათ, იგივე სასუქები არ შეუძლია შეიტანოს, იქ აზოტზეც არის ხშირად საუბარი. ამაშიც გარკვეული სუბსიდირებაა გათვალისწინებული. ანუ როგორც ქიმიურში, ასევე ბიოლოგიურში. ეს ძალიან კარგია, რომ სახელმწიფომ არ გამოყო და რომელიმე კონკრეტული არ მიუთითა, ვთქვათ, ან ქიმიური ან ბიოლოგიური საშუალებები. ანუ თვითონ აძლევს, ასე ვთქვათ, მფლობელს
არჩევის საშუალებას. აქ საუბარია 200,000-მდე ასეთ ფერმერზე, რომელიც ამით ისარგებლებს. ასევე საწვავის სუბსიდირება, ეს არის დიზელის საწვავზე საუბარი, იგივეა აქაც 0.25 ჰექტარიდან 100 ჰექტრამდე, უпростоრად იქ იყო 10 ჰექტრამდე, აქ არის უკვე 100 ჰექტარის ჩათვლით. ისინი მიიღებენ ანუ დიზელის საწვავს 1 ლარით იაფად. ასე ვთქვათ, საბაზრო ფასზე. ეს ნიშნავს, რომ ისინი მიიღებენ ამ დახმარებას, ვისაც ჯერ მიწა არ დაუმუშავებია, ხო და ეხლა არის პროცესში. თუ ეს შეუძლია ისარგებლოს მას შემდეგ, ვთქვათ, რაც მიწა უკვე დამუშავებული აქვს და ვთქვათ წლის განმავლობაში, როდის შეუძლია ისარგებლოს? წლის განმავლობაში შეუძლია სიტყვაზე ავიღოთ ვიღაცას პურის ყანა აქვს და კომბაინი დაჭირდება, იქ შეიყვანოს, იმ კომბაინსაც დიზელი ჭირდება, ანუ აქაც გამოიყენებს ამ საწვავს და ასე შემდეგ. აქ საუბარია 1 ჰექტარზე 100 ლიტრის მოცულობის ასე ვთქვათ საწვავს. დიახ, რაც შეეხება მიწების დარეგისტრირებას, თქვენ უკვე ახსენეთ ეს საკითხი და რეალურად ეს არის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა გლეხებისთვის, რომლებსაც მიწა დარეგისტრირებული არ აქვს და რეალურად ასეთი ადამიანები არიან ბევრნი. ანუ გამოდის, რომ ეს ადამიანები ამ ბენეფიტებით ვერ ისარგებლებენ თუ ჯერ მოუწევთ მიწის დარეგისტრირება და შემდეგ უკვე სარგებლობა. მოუწევთ მიწის დარეგისტრირება, იმიტომ რომ სამართლებრივადაც ეს ვერ მოხდება ვერანაირად იმ დონეზე, რომ რაღაც არარეგისტრირებულზე ადამიანმა თქვას, რომ ჩემიაო და აქ გაიცეს რაღაც სახელმწიფო დაფინანსება, ეს ცხადია ლოგიკურად ვერ იქნება ესე, იმიტომ რომ თვითონ სახელმწიფო შევა დანაშაულებრივ ქმედებაში ამ შემთხვევაში. რეგისტრაციასთან დაკავშირებით მინდა ვთქვა, რომ სახელმწიფოს უკვე 2 წელია საჯარო რეესტრში მიმდინარეობს უფასოდ ამ განაცხადების მიღება, დამუშავება და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ხარვეზებია, მე თვითონ ვარ ამ ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ამ სერვისის მოსარგებლე და ვიცი ზუსტად რა ხარვეზებია. ხარვეზებია მიწის რეგისტრაციასთან დაკავშირებით, მაინც მით უმეტეს რომ საუბარია გამარტივებულ პროცესებთან, მაინც არის ხარვეზები და მაინც გარკვეულად ეს საკმაოდ დროში მე მაგალითად დამჭირდა კონკრეტულ ფართობზე სანამ რაღაც არ ვიცი სარდაფში არ ვიპოვე მე თვითონ რაღაცა კონკრეტული დოკუმენტი როდისღაც საბჭოთა პერიოდში გაცემული, რომელიც არც კი ვიცოდ ჩემი მამშობლებმაც არ იცოდნენ, მანამდე ვერ მოვახდინე რეგისტრაცია, ვერც რეესტრმა ვერ მოიწია ვერანაირი დოკუმენტაცია არქივებში და ასე შემდეგ. ასე რომ საკმაოდ გამოდის რომ გაუჭირდებათ ამ ადამიანებს, ვისაც რეგისტრაცია გაკეთებული არ აქვთ, ამ პროცესის ბოლომდე მიყვანა და შემდეგ მთავრობის დახმარებით სარგებლობა, ხო? ეს იქნება საკმაოდ რთული და ბიუროკრატიული პროცესი ალბათ. კი ბატონო, თუმცა როგორც განაცხადეს სახელმწიფო სტრუქტურებში, ასე ვთქვათ, თქვენს რომ მიმდინარეობს უკვე სისტემური რეგისტრაციის გარკვეული, ასე ვთქვათ, დაჩქარებული ეტაპები და იმედია ეს რეალურად იმუშავებს და რეალურად არ იქნება მხოლოდ რაღაც ქაღალდზე დაწერილი დადგენილება, რომლის წინაშეც მოქალაქეებს ისევ რაღაც ვთქვათ, ღობეზე შეჯახება მოუწევთ, რომლის გადალახვაც თვითონ მათივე ძალებზე იქნება დამოკიდებული და არა გარკვეულ სისტემურ, ასე ვთქვათ, თამიმდევრულ წყობას. რაც შეეხება აი შეფასებით ნაწილზე რომ გადავიდეთ ამ ანტიკრიზისული გეგმის, თქვენ რა დადებით და უარყოფით მხარეებს ხედავთ და რა პრობლემებს ხედავთ, რა გამოწვევებს ამ გეგმაში, რაც თქვათ მთავრობამ ვერ გაითვალისწინა და რაც აუცილებლად თქვათ საჭირო იყო ამ ეტაპისთვის დახმარების თვალსაზრისით ამ მიმართულებით. კი ბატონო, პრინციპში ერთი შეხედვით რომ გადავიკითხე ეს ყველაფერი მოусმინე გამოსვლებს და ასე შემდეგ, პროგრამა საკმაოდ კარგია, თუ ეს ინფორმაცია დროულად და ჯეროვნად მივა მოქალაქეებთან. თუ მოქალაქეები შეძლებენ ამ ასე ვთქვათ ბენეფიტების სწორად გამოყენებას და ასე ვთქვათ თამიმდევრულად მიყვნენ ამ პროექტებს, რომელი მუხლი მიესადაგება, რომელი პუნქტი იქნება მათთვის უფრო უკეთესი. ეს რა თქმა უნდა ძალიან კარგი იქნება. თუმცა, როდესაც ლაპარაკია რომ
ყველაფერი. ანუ აქ ცოტა ჩემი აზრით არის უსამართლო, იმიტომ რომ სიტყვაზე ავიღოთ ვიღაცას მელიორაციის პრობლემა ჰქონდა, მას აქვს რამოდენიმე ჰექტარი და წლების მანძილზე არ იხდიდა მიწის მორწყვის საფასურს, რატო უნდა უხადოს გადასახადის გადამხდელმა ესეთა და იღებდა აქედან მოსავალს ყიდიდა და შემოსავლებს ღებულობდა. დღეს რატო უნდა გადავიხადოთ თქვენ, მე თუ ნებისმიერმა სხვა მისი დაგროვილი გადასახადი ცოტა გაუგებარია, რა თქმა უნდა და რაღაც გარკვეულ უსამართლობის განცდას ტოვებს. აქედან გამომდინარე არის რა თქმა უნდა ისეთი кейსების, როდესაც იგივე კრედიტებთან დაკავშირებით. ჩვენ ვიცით, რომ როდესაც კრედიტებიც არის ამ პროგრამაში გათვალისწინებული, როდესაც ფერმერი თუ მეურნე იღებს გარკვეულ თანხას, მას გარკვეულ საურავის გადახდა უწევს და სწორედ ამ პროცენტს იხდის სახელმწიფო, ვთქვათ, იქ საუბარია 9, 10, 11 და 16%-ზე თუ არ მეშლება, ზუსტად, პრინციპში ამას რა თქმა უნდა არ აქვს ახლა გადამწყვეტი მნიშვნელობა, ზოგადად ვამბობ, რომ როდესაც ადამიანი, ვთქვათ, ბიზნესმენი იღებს 5 ჰექტარ ფართობს, რომელსაც საკმაოდ დიდი ფული აქვს, ვთქვათ, არის მილიონერი, ვიცით, რომ გასულ წლებში თუ ცოტა ხნით ადრე დაინტერესებული იყო მილიონიანი, არაერთი 10 მილიონიანი ქონების შესყიდვით, ვთქვათ, და ამას ჩვენ სახელმწიფო ბიუჯეტიდან ასეთ ადამიანს უხდით პროცენტებს, ეს ძალიან უსამართლოდ მიმაჩნია. სათითაო ესეთი მომენტი, რა თქმა უნდა, სამინისტრომაც იქ კომისიამაც, რომელიც ასეთ გარკვეულ кейსებს მიიღებს, უნდა განიხილოს, რათა არ იქცეს ეს შემდეგ სამართლებრივი განხილვის დავის საგნად. იმიტომ რომ უბრალოდ გადასახადის გადამხდელი არ არის ვალდებული მილიონერს მე ცუდ სიტყვას არ ვიხსენიებ აბსოლუტურად და ძალიან კარგია და ძალიან კარგი იქნება თუ ქვეყანაში ძალიან ბევრი მილიონერი გვეყოლება, მაგრამ გადასახადის გადამხდელები მე თქვენ და ასე შემდეგ 20% გვეჭრება ხელფასებიდან თუ ასე შემდეგ არ უნდა უხდიდეთ ესეთ ადამიანებს მათზე შეიძლება სხვა პროგრამები ვრცელდებოდეს. ჩვენ ვიცით რომ მერძევეთა ასოციაცია იგივე წლების მანძილზე ითხოვს DGG-სგან გათავისუფლებას, დამატებით ღირებულებისგან გათავისუფლებას, რათა ასე ვთქვათ, ნედლირზე იყოს ქვეყანაში პრიორიტეტი, თუმცა ეს 2 თუ 3 წელია დაახლოებით ვერ მოგვარდა და ვერც სხვა ვარიანტის შეთავაზება მოგვარდა ამ მერძევეებისთვის, გადამამუშავებლებისთვის, ასე ვთქვათ, ნედლირზის. აქედან გამომდინარე, ბევრი კითხვის ნიშნები ჩნდება, ბევრი კარგია, თუმცა ბევრი კითხვის ნიშნებს ტოვებს და იმედია, რომ სწორი პრაქტიკით განვითარდება და სწორი პრაქტიკა მიეცემა ამ გასაგებია და ბოლო თემა, რაზეც მინდა რომ გავამახვილოთ ყურადღება, ეს არის ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, რომ მოქალაქეებმა არ იციან როგორ ისარგებლონ ამ პროგრამით. ვინ უნდა დაეხმაროს რეგიონებში, მუნიციპალიტეტებში, სოფლებში მოსახლეობას, რომ ყველა ბენეფიციარამდე მივიდეს ის სარგებელი, რომელსაც მათ სთავაზობს მთავრობა და ეს დახმარება არ დარჩეს მხოლოდ ესე გაცხადებულ ინფორმაციად და ფურცელზე დაწერილ რაღაცა საკითხად, ხო? რომ მივიდეს ყველა ოჯახამდე, ვისაც რეალურად ამ ტიპის დახმარება ჭირდება განსაკუთრებით სოფლებში. ვინ უნდა დაეხმაროს თქვენი აზრით და ვინ უნდა იყოს აქ შუამავალი რგოლი ხალხსა და ვთქვათ ცენტრალურ ხელისუფლებას შორის? კი ბატონო, ძალიან სწორი კითხვაა და პრინციპში სწორედ ამაშია არაერთი კვლევის მიხედვით რეგიონულ აღნიშნულ შემთხვევებში, როდესაც საქმე ეხება სოფლის მეურნეობას და ადგილობრივ მცხოვრებთა გარკვეული ეკონომიკური ასე ვთქვათ სიძლიერეს საუბარია ინფორმაციის დროულ და ჯეროვან მიწოდებაზე. ინფორმაციის მიმწოდებლად ითვლება პირველ ადგილზეა რჩება დღემდე ტელევიზია.
არაერთი კვლევების მიხედვით, სწორედ ადგილობრივი რეგიონული ტელევიზიები არიან ადგილობრივთათვის ყველაზე ახლობელი მედია, ასე ვთქვათ, მათთვის ინფორმაციის მიღების, იმიტომ რომ შეიძლება მან გადართოს უყუროს სხვა არხებს და ასე შემდეგ, მაგრამ თავის რეგიონში, თავის საინფორმაციო დარგობრივ მედიას თუ ასე შემდეგ, ვინც დაინტერესებულია, ის ყოველთვის უყურებს და უფრო მეტი ნდობა აქვს ამ მედიის მიმართ. სწორედ ესეთი მედიები და იმიტომ დასაწყისშივე ვახსენე, რომ კარგია რომ ასეთ თემებს ეხებით და ასე სიღრმისეულად აშუქებთ. მეორე ადგილზეა, რა თქმა უნდა, ადგილობრივი მუნიციპალიტეტები. ადგილობრივ მუნიციპალიტეტებში არსებობს სასოფლო-სამეურნეო საკონსულტაციო განყოფილებები, რომლებსაც აუცილებლად უნდა მიაკითხონ. ისინი სწორედ ჩვენ გადასახადის გადამხდელები უხდით ამ ადამიანებს ფულს, რომ ხელფასებს, რომ მათ სწორი და დროული ინფორმაცია მიაწოდონ ნებისმიერ მსურველს, ვინც მოინდომებს, მოახდინოს საჯარო შეხვედრები, რაღაც განხილვები და ასე შემდეგ. ადგილობრივი, აი თქვენ ბრძანეთ, იყო თუ არა ეს დროული? ეს დროული იყო. არის თემები, როდესაც აი ვიღაცას დააგვიანდა რაღაცა, ვთქვათ, ხნათესვის თუ ასე შემდეგ პერიოდი გამორჩა, არ ქონდა ტექნიკა. ტექნიკა ნებისმიერი, ასე ვთქვათ, სასუფი თუ სხვა სასოფლო-სამეურნეო ასე ვთქვათ, ტექნიკური თუ სათესლე თუ ქიმიურ, ბიოლოგიურ საშუალებები ხელმისაწვდომი იყო ნებისმიერ დროს. მაგრამ აქ უკვე იკვეთება საკითხი, რამდენად აქტიურად იყო ამას ჩართული ადგილობრივი თვითმმართველობები, რამდენად ისინი ახდენდნენ კოორდინაციას ფერმერების საჭიროებების, მათი უზრუნველყოფის და ასე შემდეგ. იმიტომ რომ კი ბატონო სამინისტროა, კი ბატონო სახელმწიფოა, მაგრამ პირველი, ვისაც აკითხავს ფერმერი, ეს არის ადგილობრივი ხელისუფლება. ადგილობრივი ხელისუფლება, მედია, ადგილობრივი მედია და ასე შემდეგ. ამას ვამბობ, რომ ანუ სწორედ ადგილზე უნდა ხდებოდეს ამისი კოორდინირება და ისინი არიან ვალდებულები გააცნონ ეს პროგრამები, გარდა სახელმწიფო პროგრამებისა. ძალიან ბევრი დონორი ორგანიზაციების პროგრამები ამოქმედ და მიმდინარეობს დედლაინები, ანუ პროექტის ასე ვთქვათ შეტანის ვადები უკვე თითქმის თვის ბოლოს უმეტესობაში სრულდება. აქ არის მერძევეობის მიმართულებით, მე ვიცი, რომ ბორჯომის მუნიციპალიტეტში მესაქონლეობა ერთ-ერთი საკმაოდ რამდენიმე სოფელში განვითარებული მიმართულებაა, დიახ. განვითარებულია, წარმატებული მიმართულებაა და აქედან გამომდინარე შეუძლიათ ისარგებლონ თუ არ ერგებიან ხნათესვის და ასე შემდეგ დიზელის პროგრამაში, ისარგებლონ მეცხოველეობის, მერძევეობის მიმართულებაში. მოკლედ, საკმაოდ ბევრი საკითხია, რომელზეც შეუძლია მოქალაქემ ფერმერმა მიიღოს სარგებელი. თუ ის სწორად მიმართავს და მიიღებს ინფორმაციას და სწორად წარმართავს თავის საქმიანობას. ძალიან დიდი მადლობა ნუგზარ ჩართვისთვის, დაგემშვიდობებით, დიდი მადლობა საინტერესო ინფორმაციის მოწოდებისთვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ ნუგზარ სუარიძე აგროგარემო ტივის ხელმძღვანელი საუბრობდა ანტიკრიზისულ გეგმაზე სოფლის მეურნეობის სტიმულირების. ახლა კი ჩვენს ეთერში თბილისის სტუდიის მიერ მომზადებული ახალი ამბების დროა. ვნახოთ ქვეყანაში და მსოფლიოში განვითარებული მნიშვნელოვანი მოვლენები. ჰოლანდიურად გასაღებული სწრაფი ტესტები ჩინური აღმოჩნდა. როგორც ორგანიზებული კრიმინალისა და კორუფციის გაშუქების ჟურნალისტურ გამოძიებაში ვკითხულობთ, Inzel International Trading-ის მიერ გაყიდული ტესტები სახელწოდებით BioZec არა ნიდერლანდებში, არამედ ჩინეთშია წარმოებული. OSIMEDIA-ს ცნობით, ამავე ბრენდის 30000 ტესტი საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრომ 24 აპრილით დადარიღებული ხელშეკრულების თანახმად ჯამში 930000 ლარად შეიძინა. თუმცა ჯანდაცვის მინისტრის მოადგილის თქმით, მიმწოდებელმა კომპანიამ ვადები დაარღვია და ეს ტესტები საქართველოში არ გამოყენებულა. თუმცა მოხდა ისე, რომ ხელშეკრულებით განსაზღვრულ ვადაში ტესტის მოწოდება ვერ მოხდა. მოგეხსენებათ, რამდენად საჩქარო და საშურია ამ ტესტების დროული ქონა ზოგადად ქსელში და ამდენად იმის გამო, რომ დათქმულ ვადაში ტესტის მიწოდება ვერ მოხდა, ჯანდაცვის სამინისტრომ მიიღო გადაწყვეტილება ხელშეკრულების შეჩერების შესახებ. ამდენად დღეს BioZec-ის ტესტების შესყიდვის
ხელშეკრულება ჩვენ ამ კონკრეტულ მომენტში არ გვაქვს და არც იგეგმება ამ მიმართულებით რაიმე ცვლილების გატარება, ანუ ტესტების შესყიდვას სამინისტრო არ განახორციელებს. როგორც ბიოზეკის ტესტების ქართველი იმპორტიორი სოლემარტის დამფუძნებელმა და დირექტორმა ზურაბ ტუკვაძემ ოსი მედიას განუცხადა, ეს არ იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ისინი აღნიშნულ კომპანიასთან თანამშრომლობდნენ. რა გავლენას ახდენს ეპიდსიტუაციაზე სწორი სწრაფი ტესტირება? შეკითხვაზე ინფექციონისტი მაია ბუწაშვილი გპასუხობს. სწრაფი ტესტები თუ თქვათ ექნება ბევრი ცრუდადებითი შემთხვევა, მაშინ ცრუდადებითები იმას ნიშნავს, რომ ჯერთი ადამიანებს არასწორი საფუძვლება შეექმნებათ, რომ მათ აქვთ ანტისხეულები და სინამდვილეში არ ექნებათ ანტისხეულები. თუ თქვათ სწრაფი ტესტით, აი M ანტისხეულები ქვია, ანუ წვავე პერიოდში რაც გამომუშავდება, ის იქნება ცრუდადებით ის უნდა გადამოწმდეს ხოლმე PCR-ით. მაშინ PCR-ის ზედმეტი ხარჯი იქნება, ადამიანების ნერვიულობა იქნება ზედმეტი და ასე შემდეგ. თუ ცრუ უარყოფითი იქნება, ანუ გააპარებს სინამდვილეში დადებითი ადამიანი, რა თქმა უნდა, ესე ძალიან ცუდი მოვლენაა. ამიტომ სწრაფი ტესტის ხარისხს დიდი მნიშვნელობა აქვს. როგორც კვლევიდან ირკვევა, ბიოზეკის ტესტები მსოფლიოს არაერთ ქვეყანაში გავრცელდა. 350 ტესტი შეიძინეს აზერბაიჯანშიც. მაკედონიაში აღნიშნულ ტესტზე უარყოფითი პასუხის დაფიქსირების შემდეგ პაციენტი 3 დღეში კორონავირუსით გარდაიცვალა. დიდმა ბრიტანეთმა კი რამდენიმე მილიონიანი შეკვეთა მას შემდეგ გააუქმა, რაც ოქსფორდის უნივერსიტეტის კვლევის თანახმად ტესტების სიზუსტით არ ხასიათდებოდა. საერთაშორისო პროტოკოლით სწრაფი ტესტების გამოყენება დღეს კორონავირუსის დაავადების დიაგნოსტიკისთვის არ არის რეკომენდებული. აღნიშნა დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა ამირან გამყრელიძემ. არც ერთი სწრაფი ტესტი სოფლიოში არ ითვლება და არ შედის არც ერთ დიაგნოსტიკურ პროტოკოლში, როგორც დამადასტურებელი ტესტები. არც ამერიკის წამლისა და საკვების ადმინისტრაცია, არც ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია, არც ევროპის წამლის სააგენტო არ იძლევა რეკომენდაციებს, რომ ეს ტესტები გამოყენებული იქნეს დიაგნოსტიკური მიზნით. ეს მეტწილად იქნება დამოკიდებული ეპიდსიტუაციასა და იმ რეკომენდაციებზე, რასაც ჯანდაცვის სამსახურები მოგცემენ. როგორც საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ დღევანდელ ბიუროს სხდომაზე განაცხადა, მთავრობა ყველაფერს აკეთებს, რომ საგანგებო მდგომარეობის გაგრძელება საჭირო არ გახდეს. ერთთვიანი საგანგებო მდგომარეობა თავდაპირველად 21 მარტს გამოცხადდა. მთავრობის შემდგომი გადაწყვეტილებით ის 22 მაისამდე გახანგრძლივდა. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის პროგნოზით 2020 წელს საქართველოში მთლიანი შიდა პროდუქტის მოცულობა 5.5%-ით დაეცემა. ანგარიშის თანახმად პანდემიის გამო შეჩერებული ტურიზმით ქვეყანა განსაკუთრებით დაზარალდა. ტურიზმით მიღებული შემოსავალი ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის თითქმის მეხუთედია. ბანკის გათვლებით საქართველოს ეკონომიკა საშუალოდ 3.5%-ით შემცირდება. საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისია, რომელიც მუდმივად აგროვებს და ანალიზებს სამაუწყებლო ბაზრის შემოსავლებს, მიიჩნევს, რომ პანდემიის შედეგები ნეგატიურად აისახება მაუწყებელთა სარეკლამო შემოსავლებზეც. მარეგულირებლის ინფორმაციით, კლება უკვე მარტის თვეში იყო სახეზე. სატელევიზიო მაუწყებლების მიერ კომისიაში წარმოდგენილი მონაცემების მიხედვით, მხოლოდ კომერციული და სასპონსორო ტიპის რეკლამების გენერირებულ შემოსავალში 1%-იანი, ხოლო ჯამურ სარეკლამო შემოსავალში 4%-იანი კლება ფიქსირდება. პროგნოზირებულია კლების მაჩვენებლის ზრდაც. აღნიშნულს რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსიც ვარაუდობდა და როგორც წევრ, ისე სხვა მაუწყებლებთან ერთად მთავრობისგან კონკრეტული საგადასახადო შეღავათების დაწესებას ითხოვდა. რა რეაგირება მოჰყვება მიმართვას მთავრობის მხრიდან ამ დრომდე უცნობია. ჩვენ აქამდეც ვარაუდობდით, რომ იქნებოდა კლება, მართალი გითხრათ ის, რასაც ვარაუდობს ახლა კომუნიკაციების ეროვნული კომისია, რომ ეს კლება კომერციულ შემოსავლებს შეიძლება დააბალანსოს პოლიტიკური რეკლამის შემოსავალმა. ეს დიდად ჩვენს მაუწყებლებზე ვერ აისახება და ვერც სხვა მედიებზე ვერ აისახება, გარდა პოლიტიკურად აფილირებული მედიებისა, ამიტომ კვლავ ძალაშია და აუცილებელია გადაიდგას ის ნაბიჯები, რომელსაც ჩვენ ყველა ერთად ვითხოვთ. ეს არის ნაბიჯები, რომელსაც კარნახობს უკვე საერთაშორისო პრაქტიკა ჩვენს ხელისუფლებას, რომ აუცილებლად უნდა იქნას მიღებული. ეს არ არის შეღავათების, სწორი პირობების, საგადასახადოდ სწორი პირობები ყველა მედიისთვის, რომლებიც არ არიან მით უფრო პოლიტიკურად აფილირებულნი ამ ქვეყანაში, რომ მედია გადარჩეს. კომუნიკაციების ეროვნული კომისიის მონაცემები კიდევ ერთხელ ადასტურებს ამის საჭიროებას და ძალიან სწრაფი რეაგირებაა საჭირო.
საქართველოში კორონავირუსისგან კიდევ 23 პაციენტი განიკურნა, გამოჯანმრთელებულთა საერთო რიცხვი 359-დან 372-მდე გაიზარდა. დღესდღეობით ინფიცირების 5 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. ამჟამად ქვეყანაში 647 დადასტურებული შემთხვევაა. ბოლო დღეების მონაცემებით გამოჯანმრთელებულთა რიცხვი აჭარბებს ინფიცირების ახალი შემთხვევების რაოდენობას. დიდ ბრიტანეთში კორონავირუსის გამო დაწესებული შეზღუდვების ნაწილი დღეიდან შემსუბუქდება. კერძოდ, მოქალაქეებს სუფთა ჰაერზე გასეირნებისა და ვარჯიშის საშუალება 1 საათის ნაცვლად განუსაზღვრელი ვადით შეეძლებათ. 16 მაისიდან გერმანია კორონავირუსის გამო შემოღებული საზაზღვრო კონტროლის ზომების შემსუბუქებას დაიწყებს. მეზობელ ქვეყნებთან დაწესებული სასაზღვრო შეზღუდვების მოხსნა 15 ივნისისთვის იგეგმება. რიანაირის მგზავრებს ფრენისა საპირფარეშოს გამოსაყენებლად ნებართვა დასჭირდებათ. COVID-19 პანდემიამდე ავიაკომპანია დღეში 2400 ფრენას ახორციელებდა. იგი ივლისისთვის ფრენების 40%-ის აღდგენას გეგმავს. ევროპის უდიდესი ავიაკომპანია მგზავრებს ურჩევს აეროპორტში შესვლამდე სიცხე გაიზომონ, ონლაინ რეგისტრაცია გაიარონ და მათი სამგზავრო ბილეთი სმარტფონებში გადაწერონ. ამინდი უნდა ვნახოთ გამოშვების ბოლოს, ვნახოთ როგორი ამინდი გველოდება უახლოეს დღეებში ბორჯომში. დღის ამბები დასრულებულია. შეგახსენეთ, რომ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ, გაგვიზიაროთ ის მთავარი გამოწვევები, რომლებიც კორონავირუსის პანდემიის პირობებში შეგექმნათ. დასვათ კითხვები, ჩვენ ვეცდებით ვიპოვოთ თქვენი კითხვების ადრესატები. მე ხვალ 8-მდე გემშვიდობებით, ნახვამდის.